იცით, რომ ჩინურ ენას 7 დიალექტი აქვს? იცით, რომ ქაღალდის ფული ჩინეთში გამოიგონეს? ჩინეთში 56 ეროვნების წარმომადგენელი ცხოვრობს. ნაბა მითხარი, ჩინურ ოპერაზე რამე თუ ხსმენია? ჩინურ ოპერაზე აი ახლა ვკითხულობ ინტერნეტში. თურმე წარმოიშვა 13-15 საუკუნეებში იუანის დინასტიის დროს. და სხვათა შორის მარტო პეკინური ოპერით არ შემოიფარგლება. პეკინური ოპერა მხოლოდ ერთ-ერთი ჟანრი არის ამ ჩინური ოპერის ზოგადად, მაგრამ ისე გამოვიდა, რომ დროთა განმავლობაში ყველაზე ცნობილი გახდა. თურმე ყველაზე ძველი ოპერის ჟანრი არის კუნცვი. კუნცვი ლიტერატურაში იქნება. ხო, ანუ მე რომ მკითხოთ მასწავლებელს დავაზუსტოთ, ხო? ხო, დავაზუსტოთ, კარგი იქნება. კუნცვის ოპერას კიდევ კუნშანის ოპერა ეწოდება და ჩვენამდე მოღწეული ჩინური ოპერის ყველაზე ძველი სახეობაა. და იუნესკოს მემკვიდრეობაში შედის თურმე. მართლა? ხო. საინტერესოა ეგ, მე მგონი, და უნდა ჩავსვათ პროექტში, ხო? კი, მეც ასე მგონია. ერთ-ერთი თემა დავთმოთ. საერთოდ მუსიკაზე მე მგონი ცოტა მეტი უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. აი კიდე რა წერია, ნახე. მე-20 საუკუნიდან მოყოლებული ჩინელი მუსიკოსები უკვე ევროპაში იღებდნენ განათლებას და შესაბამისად მათი მუსიკის სტილი ცოტა შეიცვალა. და ანუ ევროპული მუსიკის შერევით და ჩინური ტრადიციული ჰანგების შერევით უკვე სულ სხვა რაღაცა გამოვიდა, ძალიან უნიკალური და მხოლოდ ჩინეთისთვის დამახასიათებელი. მე მგონი ესეც უნდა ჩართოთ აუცილებლად. თანამედროვე მუსიკაზე რამე თუ წერია? თანამედროვე მუსიკაზეც წერია ბევრი რამე სხვათა შორის, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ისევე როგორც იაპონური და კორეული პოპ მუსიკა, ჩინურიც ძალიან განსხვავდება. საერთოდ რაღაცა სულ მომავლენა არის, მე მგონი. თურმე ჩინური პოპის დამაარსებელი ბატონი ლი ძინხუი ყოფილა. ესეთი პიროვნება. მაგაზეც უნდა მოვიძიოთ ინფორმაცია შენოსი. მოვიძიოთ რა, თუ გინდა YouTube-ზე ჩავწეროთ და მოусმინოთ. ხო, კაი აზრია. ან YouTube-ში შეიძლება არ იყოს. QQ-ს აპლიკაციაში. QQ-შიც იქნება და YouTube-შიც ალბათ. ორი საინტერესო, კარგი. მაგრამ ძველი ჩანაწერებია და ახლობებით 60-იანი წლების დროინდელია და იქნება რო. მოვიდეთ სადოთ. Ну, თურმეა ჩვენ პედაგოგს თხოვთ რა, რომ დაგვეხმაროს და ეგ არის. კაი. სხვათა შორის, ეხლა თანდათან უფრო პოპულარული ხდება ჩინეთისთვის უნიკალური ფოლკ-როკი. ფოლკ-როკი ჩინეთში? ჩინური ფოლკ-როკი. პირველად მესმის. ფოლკ-როკის დამაარსებლად ჩინეთში ითვლება ლი ჭი. ამასაც უნდა მოусმინოთ დაუცირებლად, თან ეს უფრო თანამედროვე არის, ჩანაწერებიც იქნება. კაი. კაი, მე აბა კიდე რაღაცებს მომნახავ. მიდი, მეც. აუ, სანდრა, YouTube-ზე ვერაფერი ვერ ვიპოვე, რა ვქნა? ვერიპოვე? ვერა. ის შეიძლება რისებრალი იყოს. აბა. ზოგადად ჩინეთში ხო დაბლოკილი აქვთ Facebook-ი, Instagram-ი. უი, გაგვეშველება კი, მაგრამ უი, YouTube-იც. შეიძლება ისინიც ან ვერ ტვირთავენ თავიანთ ჩანაწერებს, თქოთ YouTube-ზე და ჩვენ შესაბამისად ვერ ვნახულობთ. ისე ხო ლოგიკური იქნება. აბა რა უქნათ? მოგიყვე ახლა. ჩემი დაქალი იყო წასული ჩინეთში, ჩამოვიდა და მომიყვა, ну, რომ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ იმათი აპლიკაციები. და აქ არიქნება დაბლოკილი? არა, არა. ჩვენთან არ არის დაბლოკილი. თქვათ Google-ის მაგივრად უნდა გამოვიყენოთ Baidu. BAIDU, მეკონი ხო Baidu? ხო. წერტილი net, არა CN, ხო? CN-ი? CN China, CN აბაცადე. ხო, მაგალითად, მართალი ხარ. YouTube-ის მაგივრად შეგვიძლია ჩამოტვირთოთ თუნდაც მობილურებზე აპლიკაციას, ქვია, მე მგონი QQ Music.
ეგ პირველი და მეორე იოუკუ, იოუკუ ხოთინა. გსმენი არა მე? იოუკუ ხო რაღაცა გამიგია. ხო, იოუკუ. კიდე დავაპაიტუებ. აბა მიდი. რა შეეხება თქვათ Messenger-ს ან WhatsApp-ს, ან სხვა მსგავს აპლიკაციას? ამაზე მითხრა რომ შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩინური აპლიკაცია WeChat-ი. ჩინურად ოღონდ თქვია WeSin. WeSin. ხომარა, კაი, სამესიჯოდ მაგას გამოვიყენოთ, მაგრამ აი, სხვათაშორის დადება თუ მომინდა, რა უქნა მე. რა გითხრა ამაზე? არ მე თვითონ არ მიცდია ჯერჯერობით, მაგრამ იცი რომ შესაძლებელია. ხო? ხო, ჩვეულებრივად სურათების დადება, პოსტების დადება, ვიდეოების დადება და კომენტარება. დადება ამას. და ლაიქებაც თინა. და ლაიქებაც? აჰა. კი ბატონო. ეს მაწყობს, ეს მაწყობს. ყველას გვაწყობს და მიჯერე. აჰა. უყურე შენ ხო მართალი აღმოჩნდი? ჰმ. კონკრეტულად ჩატითაც შეიძლება ამ ყოველთვის გაკეთება და კიდევ არის ჩინური აპლიკაცია, რომელსაც ქვია Weibo. Weibo? ხო. Weibo წერტილი CN. და თურმე ეს არის Facebook-ის და Twitter-ის ანალოგი. ცენტერსო. მოდი დავრეგისტრირდეთ, აბა ვნახოთ თუ გამოგვივა. უნდა ცოტათ ყოველ შემთხვევაში. აჰა. იმედია რეგისტრაცია ჩინურად არ იქნება. Ну თუ რამეა გაგვიჭირდება, მაგრამ მე მგონი მაინც დავარეგისტრირებთ. მასწავლებელს რა უთხოვოთ? შეიძლება. კი. უარს არ გეტყვის. აჰა. მოდი მე ვწდი მაინც ახლა და ნახოთ თუ გამოვა. აუ, სანდრა, ვიჩატში დავრეგისტრირდი. მართლა მე ეს გოგო, ცოტა ხნის წინ. ისე მაინტერესებს. ვიჩატი მარტო ტელეფონში შეგვიძლია გამოვიყენოთ თუ კომპიუტერშიც? მე როგორც ვიცი, ბრაუზერიდანაც შეიძლება შესვლა. ხო, აუ, ძალიან კაი, ამას წავლი ხო მე? ხო. ცოდე. ცოტა ხნის წინ მოკვა. უი, ვიღაცა დამამატა. მე ხარ ვიყავ თინა. არა, ჩინური სახელი არის. ნახე. ой, ვერ ვკითხულობ. აუ, ვერ არ ვიცი ეგ იეროგლიფები. რამე ლექსიკონი? ხო, ლექსიკონი უნდა მქონდეს ჩაწერილი ტელეფონში, მოდი აბა. ბლეკო ხო არა? ხო. ბლეკოს იყენებ? კი, კი. ძალიან კარგი ლექსიკონია მართლა. კი, ნამდვილად. ოღონდ ინგლისურიც უნდა იცოდე, რომ გამოიყენო. ეს კი მართალი ხარ. უი, ნახე თუ რა მეკითხება. აბა, რამდენი წლის ვარ? უი. და როგორ ვიპასუხოთ? ხარ გისწავლია, მე მგონი უნდა გვესწავლა დღეისთვის, არა? ხო. უი, უფს. კაერა უშავს. იცი რა ვფიქრობ? მოდი ერთი სელფი გადავიღოთ და დავდოთ. აუ, პირველი საერთო სელფი. ძალიან მშვენიერია. სელფის მერე მაშინ მისწავლოთ ფოტოები და კოტილი. აბა მოდი. აბა მანახე რა გამოვიდა? ორაგეია. ძალიან. ეხლა დავდებ და დაგთაგავ. აუცილებლად. დღეს რა ფრაზას წავალთ თინა? დღეს წავალთ რამდენი წლის ხარ და მაგის პასუხი. მე ვარ 21 წლის. კაიება. რამდენი წლის ხარ? ნი ძი სვე. მეც ხო. ნი ძი სვე. აჰა. მოდი ერთად. ნი ძი სვე. რამდენი წლის ხარ? კაი, პასუხი? პასუხი იქნება. მე ვარ 21-ის. ვო. 21 岁. ვო. 21 岁. ერთად? ვო. 21 岁. მოდი აბა მეკითხავ ახლა. სანდრა. ნი ძი სვე. თინა. ვო. 21 岁. სტორია? ტონები ხო? მე მგონი სტორია. მე მგონი კი. აბა შემკითხე ერთი. Тина, ни ди, суэй, суэй. Хо.
Sandra, 我21岁。Sorry 啊，好，好。Argi memgoni vist aulet. Tseritats unda vist aulot. Sakhshi gavardishat khos, kho jobia sakhshi gavardishat. Samagerd ekhla im sheni megobristvis shegule pasukhis gatsema. Oi, martali kho. Vichachi rom kitkha gakhsao. Es sul damavits. Aba mitsera. Modi aba, mitsero. Me 21-is var. Aha, mitsere. Chejerobit ar pasukhobs. Ауи ხო 4 საათით უკან არიან თუ წინ. Уй, გოგო. Იმ ბიჭმა მომწერა. რა მომწერა? ნახე თურმე ქვია ლი და თვითონაც 21 წლის არის. რა მაგარია. თინა, გაგიმართლა მე მგონი. ცი. ისე ხო? ჩახვალ ჩინეთში. ხო, ნაცნობი ბიჭი ყავს უკვე. გაგატარებს მთელ ქალაქში. ხო, მართალი ხარ, მართალი. საჭმელ დაკპატიჟებს. რაც მთავარია. ჩვენ ხო ჭამაგვიყვარს. ხო. ხო, წამიყვანეთ. წაიყვან, აბა რას ვიზა? დანკერ. აუ, ისე? რამხელა შედეგს მივაღწიეთ? ჩინურის განხრით. ხო, რა უფიქრდები? მართლა სწრაფად მივიწევთ წინ. ხო, საკმაოდ. ახლა აი დღეს რა გავაკეთეთ, ესე იგი მუსიკაზე ინფორმაცია მოვიძიეთ. ახალი ფრაზებიც ვისწავლეთ. ჩინური აპლიკაციების ამბებიც გავარკვიეთ. ძალიან მაგარია. მაგრამ ოცნებებში ნუღა ჩავარდებით და გავაგრძელოთ სწავლა. იგივე ტემპით. თან დაავალება კიდევ პოდკასტს აკეთებოდი. ი ბატონო. გავაგზავნე. დიდი ხანია გუჭამი არაფერი. მოდი ვიკითხოთ. იქნებ რამე რეალ რეკომენდაციას. შეიძლება, შეიძლება. Shopovers, Shopovers რეკომენდაცია. კი. გამარჯობა, გამარჯობა. ფასინებ. წუნიანის მაგდაგვარი რა შეგიძლიათ რომ შემოგწოდოთ? წარო მომშავა სხვა პროდუქტების წუნიანი შემიძლია შემოგწოდოთ. ოი. ძალიან კარგი კაფეა. მიურჩევს, მადლობა. დიდი მადლობა. მომწარო, მომშავო. აა, სხვა პროდუქტები სუპი, ხო? მომეთალი ორი. ჩინოთ როგორი იქნება?
სვან ლათან სვანარი სვან მომჟავო მომჟავო ლა მომჟავო თან თან სუპი სვან ლათან ხო სვან ლათან მომწერ მაგა კარგია ნახოთ აბა იქნება ალბათ გემრიელი იქნება ну да იყოს წესი თება ეს ის კარ რესტორანია კი ყველაფერი გემრიელი იქნება სხვათა შორის წმიანები ძალიან უყვართ ჩინელებს. ხო? სადაც შევ. წაკითხული მაქვს, აი გახსოვს კულინარიაზე რა ვაკეთებდით პრეზენტაციას. კი, კი, მახსენდება რაღაც. ხო, აი მაშინ წავიკითხე რომ თურმე ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენს ანუ წმიანის ინგრედიენტებში, რომ იყოს ჰარმონია და მიიჩნევენ რომ სუპის ინგრედიენტების ჰარმონია არის ჰარმონიის უმაღლესი მწვერვალი. უი, კი. ანუ ხა ჰარმონიით აღვივსებით ხო? სუპს რომ ვიტოთ. აბარა. გადასერები ველოდები. ან აუცილებლად იმასაც თქვენ ყურადღებას რომ სუპი არ ამარტო გემრიელი, არამედ სამკურნალოც იყოს და აუცილებლად უკეთებენ რაღაც სამკურნალო ბალახს ან ჩვენ შემთხვევაში რაღაც ცხარე მჟავე არის. რამე სასარგებლო ყოველთვის ექნება ინგრედიენტებში. კი, ხო. კუჭისთვის ძალიან სასარგებლოა თავისთავად. კონი მო. კონი ხო მო. აუ. აუ, რა ლამაზია. კი, აუ და გადავიდა. გინდა ეს სამ ჰარმონიის დარღვევა? არა, არ მინდა. ისეთი ლამაზია რომ ვერ დავარღვევ. მადლობა. სანამ მოგუწევს დარღვევა და სანამ დავარღვევ, დავარღვე სულ რამე მიქსა მომიღო. კი. გინდა? ოპა. ცოტასაც დაგიმონტებ. კი ბატონო, არ ვიცი, ასინჯე ორივე ხელით, ორივე ხელით აუცილებელია ჩინეთში. კი. ნახე, აბათინე ვალდია მან. კიბორჩხალა. აჰა, ზუსტად. კრევეტები. ხო, კიდე წყალმცენარე და მე მგონი ბრინჯის ლაფშა. ბრინჯის ლაფშა. ბრინჯის ლაფშა ვიცანი. ხო, ძალიან სასარგებლო ინგრედიენტები აქვს. აუ, ისეთი გემრიელია, მე მგონი ამის დამატება მომიწევს. მე მგონი კი არა. შესაძლებელია, მე წერე ვფიქრობ. თან დღეს ნასწავლი ფრაზის გამოგადგება. ესე იგი, დღევანდელი ფრაზა იყო, კიდევ გამიმეორეთ. კიდევ გამიმეორეთ და ჟღერს I like ipien. აჰა. I like ipien. ხო, კიდევ გამიმეორეთ. Zai lai yi bian. Zai lai yi bian. Mhm, ხო, კი. კი. კიდევ გამეროთ და ამ გადასერვ ნოტაზე დაიწყე ჭარმა გეხვეწები მიერთვია შემიძლია უკვე. არაფერი არ მაქვს ამის საწინააღმდეგო. აბა. აუ, რა გემრიელია. და რა ცხარეა, როგორც მე მიყვარს. Mhm. გადასალავე ზღვის პროდუქტების გემოც იგრძნობა ხო? კი. ლაფშა. ლაფერი, ვაუ. ჩოჩეს ჩინეთში ძალიან კარგად ძიან ზღვის პროდუქტების მომზადება განსაკუთრებით ისეთ ქალაქებში როგორც არის ჰონგ-კონგი, შენჯენი, შანხაი ან სხვა ახალ ქალაქებში. თითქმის მარტო ზღვის პროდუქტებს ჭამენ იქ ხო ძირითადად არატანებიან. სამხრეთ რეგიონები განთქმულია სამხრეთ სამზარეულო. მაგრამ სხვა შორის ეს ცოტა ცხარე წნიანია, ისე სამხრეთში არ უყვართ ხოლმე ძალიან ცხარე. ხო, მაგრამ ნუ იანისენების მატარებელია. მართალი ხარ, კი. კი, ზოგჯერ ეგეთიც საჭიროა რომ მიირთვა. რომ დააბალანსო შენი ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, ველები. ველები, კი. კი, მართალი ხარ.